კაი გამარჯობა ყველას, დილა მშვიდობის. ეს საქმიანი დილა, მე გიორგი ისაკაძე ვარ, ჩვეულად ეს ანა ლაპიაშვილია. და ჩვენ ვიწყებთ ძალიან საინტერესო ამბებით და ძალიან მაგარი ამბებით, რომელსაც შემოგთავაზებთ. მე მაინც ვფიქრობ, რომ მიუხედავად იმისა, რომ დუხს და გადადუხს ვითარება საქართველოში, ისაც შაბათს საუდის არაბეთში საღამოს მოხდა, სერიოზულ გავლენას იქონიებს ამ შემოდგომაზეც ძირითადი სასაქონლო ჯგუფების ფასების ფორმირებაზე და მოთხოვნაზე. ნავთობის ფასი განუხრელად იზრდება და ამის მიზეზი შაბათს იემენელი აჯანყებულების მიერ საუდის არაბეთის უმსხვილესი ნავთობგადამამუშავებელ ქარხანაზე თავდასხმაა. ქარხანა მდებარეობს საუდის არაბეთის დასავლეთით. ეს არის ჰურაისის ნავთობსაბადო, სადაც განთავსებულია სწორედ საუდი არამკოს უმსხვილესი ნავთობგადამამუშავებელი ქარხანა, ქალბატონებო და ბატონებო და მას აბკაიკეს სახელით იცნობენ ინდუსტრიაში, რომელზეც ქვეყნის, ანუ საუდის არაბეთის დაახლოებით ნახევარი მოდის. იმედია, ეხლა უკვე წარმოიდგინეთ მასშტაბი, რასთან გვაქვს საქმე. რადგან საქმე გვაქვს მოვლენასთან, რომელმაც შესაძლოა მთლიანად შეცვალოს პროცესები და ფასწარმოქმნა ნავთობის ინდუსტრიაში. ვინ არიან და რას წარმოადგენენ დაჯგუფებები აჯანყებულთა, რომლებიც დრონების საშუალებით განახორციელეს თავდასხმა აბკაიკეს ქარხანაზე. ესენი არიან შიიტი აჯანყებულები, რომლებიც ებრძვიან იემენის სუნიტების მთავრობას, რომელსაც თავის მხრივ მხარდაჭერას საუდის არაბეთი უცხადებს, სამხედრო მხარდაჭერაზე არის საუბარი და თავად ხუსიტებს, ესე ქვია ამ აჯანყებულების ამ მიმართულებას, რომლებმაც თავდასხმა განახორციელეს. ხარს უჭერს ირანი, რომელიც შეერთებულმა შტატებმა ფაქტიურად ღიად დაადანაშაულა და დააკავშირა ამ ტერაქტთან. თუმცა ირანი ამას კატეგორიულად უარყოფს. თავდასხმის შემდეგ საუდის არაბეთმა ფაქტიურად გაანახევრა ნავთობის მოპოვება, რაც თავის მხრივ სოფლიო მარაგის -5%-ს ნიშნავს. აი ესეთი წყვეტა ნავთობის მიწოდებაში არ ახსოვთ ირანის ისლამური რევოლუციის და ერაყის ქუვეითში 1991 წელს შეჭრის შემდეგ. მთელი დღე ღამე 20 საათზე მეტი დასჭირდა იმ ხანძრების ლოკალიზებას, რომელიც დრონებით თავდასხმისას წარმოიქმნა. და დაპირებისამებრ ამ თემაზე უფრო მეც გვეტყვის ლევან თაღიაშვილი, რომელიც გუშინდელი მიმოხილვის შემდეგ საკმაოდ რთულ პროგნოზს აკეთებდა საერთაშორისო ბირჟებზე არსებულ ვითარებაზეც, მათ შორის მან ბოლო 24 საათის განმავლობაში მომხდარს მოუყარა თავი და ახლა გაგვიახლებს სტატუს თემისირულო. ლევან, დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა, როგორც BBC წერს, უპილოტო საფრენი აპარატების შეტევამ საუდის არაბეთზე ნამდვილი პანიკა გამოიწვია ნავთობის ბაზარზე. ქვეყანას მისი ნავთობის მარაგების ნახევარზე შეუწყდა წვდომა, რაც დღეში 5 მილიონი ბარელია, როგორც წეგან აღნიშნეთ, ეს კი გლობალური მოპოვების 5% შეადგენს. ამ მარტივი სტატისტიკიდან გამომდინარე, არაა გასაკვირი, რომ ნავთობის ფასი ბაზარზე 20%-ით გაძვირდა. როცა ფასი ბოლო კვირებში მხოლოდ 3-4 დოლარიან კორიდორში მოძრაობდა, არსებობს მოლოდინები, რომ ნედლი ნავთობის ღირებულება ბაზარზე 75 დოლარამდეა უახლოეს მომავალში. გრძელვადიან პროგნოზს რაც შეეხება, Forbes-ის ანალიტიკოსები არ გამორიცხავენ, რომ ეგრეთ წოდებული შავი ოქროს ფასი 100 დოლარსაც კი გადაცდეს. მსოფლიო ლიდერები უკვე გადავიდნენ ქმედით ნაბიჯებზე. საუდის არაბეთის ორ უდიდეს ნავთობ ტერმინალზე განხორციელებული თავდასხმის გამო ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა ნავთობის რეზერვების გამოყენების განკარგულება უკვე გასცა. როგორც დონალდ ტრამპმა ტვიტერზე დაწერა, თავდასხმა ფასების მატებას გამოიწვევს და ამის თავიდან აცილების მიზნით მარაგები უნდა გამოიყენონ. ამერიკის შეერთებული შტატები ბრალს, როგორც წეგან ვახსენეთ, ირანს სდებს და ამბობს, რომ სწორედ ის დგას თავდასხმის უკან. ეს ყველაფერი საქართველოსთვის არსებული ლარის კურსის პირობებში სერიოზული ზიანის მომტანი იქნება, რადგან ბენზინის გაძვირება თავისთავად გულისხმობს ლოჯისტიკის ხარჯების გაზრდას, რაც პროდუქტების ფასებზე კიდევ უფრო მეტ ზეწოლაში აისახება. გუშინ ნავთობის ბაზრების მიმოხილვაში უკვე გითხარით, რომ ფასები არ გაზრდილა საქართველოში, თუმცა ეს საუდის არაბეთში მომხდარა აფეთქებამდე იყო და დიდი ალბათობით უახლოეს პერიოდში ფასების მატება გარდაუვალი იქნება. დღეს იმართება ნავთობპროდუქტების იმპორტიორთა კავშირის მიერ ორგანიზებული კონფერენცია და ცხადია, მის თავმჯდომარეს ვკითხავთ თუ რა მოლოდინები აქვთ საქართველოში არსებულ ნავთობ კომპანიებს და როგორ აპირებენ საერთაშორისო ბაზრებზე მომხდარ ცვლილებებთან გამკლავებას. აქვე შეგახსენებთ, რომ ნავთობის ფასის გაუფასურება საერთაშორისო ბაზრებზე 2014 წელს დაიწყო.
როდესაც საშუალო ფასი $98 იყო, 2015 წელს ის განახევდა და $52 ავიდა, შემდეგ იყო $43, $54 და 2018 წელს თითქმის 4 წლის წინანდელ ნიშნულს დაუბრუნდა, როცა შავი ოქროს ფასი $71 გახდა. ამჟამად კი ის ლონდონში $66-დან შეფასებული. მადლობა ლევან, ძალიან მნიშვნელოვანი არის ნავთობის ფასი და არა მხოლოდ იმ კონტექსტში, რასაც ჩვენ ყოველდღიურად თითოეული ჩვენგანისათვის მოხმარების ნაწილში განვიხილავთ. აუცილებლად BMT-ზე უნდა მიადევნოთ თვალ იმ პროცესებს, რომელიც მათ შორის ნავთობის მოპოვების დინამიკას და მის ფასს უკავშირდება. ახლა კი მინდა რომ მცირედით საქართველოს სტატისტიკაზე მივაყვროთ თქვენი ყურადღება. დღევანდელი მონაცემები რამდენიმე მიმართულებით შეიძლება გავშალოთ. სიახლე ის არის, რომ 2019 წლის მეორე კვარტალში საქართველოში საშუალო თვიური ნომინალური ხელფასი გასული წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით გაიზარდა. მაგრამ ცუდია ის, რომ მხოლოდ 76 ლარი და 30 თეთრით არის ეს ზრდა დაფიქსირებული და ჯამში 1179 ლარი და 80 თეთრია საშუალო ხელფასი. საქსტატის გუშინ განახლებული მონაცემების მიხედვით გასულ წელთან შედარებით მეორე კვარტალში ხელფასების საშუალო მონაცემი თითქმის ყველა სექტორში ზრდისკენ დაკორექტირდა, ლიდერის სფეროები კი პრაქტიკულად უცვლელი დარჩა. ასეა, თუმცა ერთი რამ ფაქტია, რომ საქსტატს ძალიან ბევრი მიმართულებით აქვს სამუშაო, რომ გადახედოს მეთოდოლოგიებს, რათა მისი ინფორმაციები მეტად ვალიდური, რეალურ და მოცვა წყაროებზე დაყრდნობით შედგეს. ამის კიდევ ერთი დასტური არის აგვისტოს მონაცემები. აგვისტოში საარსებო მინიმუმი ლარით და 70 თეთრით გაიზარდა და საშუალო მომხმარებლის საარსებო მინიმუმმა 167 ლარი და 70 თეთრი შეადგინა. წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით საარსებო მინიმუმი 15 თეთრით უკაცრავად ლარით და 70 თეთრით არის გაზრდილი. სტატისტიკა შრომის უნარიანი ასაკის მამაკაცის საარსებო მინიმუმს თვეში 189 ლარით და 20 თეთრით განსაზღვრავს, ივლისთან შედარებით 2 ლარით გაზარდეს. რაც შეეხება ოჯახის ტიპებს, საქსტატის მიხედვით საარსებო მინიმუმი შემდეგნაირად ნაწილდება და მოდი გადავხედოთ. ორსულიანი ოჯახი ეს არის მინიმუმი საარსებო სახელმწიფო სტატისტიკის სამსახურის მიხედვით 268 ლარი, სამსულიანი 301 ლარი, 4სულიანი 335 ლარი და 5სულიანი ოჯახი 377 ლარი. 6სულიან ოჯახზე და მეტზე სტატისტიკის სამსახური განსაზღვრავს 445 ლარს, როგორც მინიმუმს. მე კიდევ ერთხელ ვადასტურებ, რომ მგონია რომ სტატისტიკას და ახსნილი მეთოდოლოგიაც საუკეთესო დასტურია თუ რატომ უნდა მოხდეს, გარდაულად რატომ უნდა მოხდეს შეფასებების დათვლის და კალკულაციის სრული გადახედვა. პრინციპში და იგივე თემატიკა გუშინ ჭარბობდა, როდესაც საშუალო ხელფასთან დაკავშირებით წერდით და ჩვენი მკითხველების გამოხმაურებაც ამაზე მეტყოლებდა, მათთვის რამდენად ახლობელი ან მისაღები იყო ის სტატისტიკური მონაცემები, რომელიც საშუალო ხელფასს უკავშირდებოდა. ისე ყველაზე მეტი საშუალო ხელფასი საფინანსო და სადაზღვევო საქმიანობის სფეროში ფიქსირდება და ეს 2393 ლარი და 60 თეთრია. წლიური ზრდა იყო 4% პუნქტი. მას პროფესიული, სამეცნიერო და ტექნიკური საქმიანობები მოსდევს 1900 ლარი და შემდეგია ინფორმაცია და კომუნიკაცია 1806 ლარით და წლიური ზრდა 5.6%. მეორე კვარტალშივე არასამეწარმეო და საფინანსო სექტორში საშუალო თვიური ხელფასი გასული წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 50 ლარით არის გაზრდილი, კიდევ 10 თეთრითაც და მან მიაღწია 1073 ლარს და 90 თეთრს. საქმიანობის სახეების მიხედვით კი შედარებით მაღალი ხელფასი აქვს საფინანსო და სადაზღვევო საქმიანობის სფეროს წარმომადგენლებს, ასევე სახელმწიფო მმართველობის და თავდაცვის სფეროში დასაქმებულებს. საქსტატის ანგარიშს თუ ჩავხედავთ, წავიკითხავთ, რომ 2019 წლის მეორე კვარტალში ქალების საშუალო ხელფასი 913 ლარია, ხოლო კაცების შემთხვევაში 1419 ლარით და 80 თეთრით განისაზღვრება და ხელფასების წლიური ზრდა შესაბამისად არის 69 ლარიანი და 86 ლარიანი თითქმის. ამ მონაცემების მიხედვით საქართველოში კაცის ხელფასი ქალის ხელფასზე საშუალოდ 1/3-ით მეტია. ეს არ ნიშნავს, რომ ერთსა და იმავე პოზიციაზე მომუშავე ქალების და კაცების ხელფასი მაინც და მაინც 1/3-ით განსხვავდება. ეს ნიშნავს, რომ ქალების მიერ შესრულებული მთლიანი სამუშაო ღირებულება გაყოფილი კონტრაქტით დასაქმებული ქალების რაოდენობაზე არის 1/3-ით ნაკლები. ვიდრე კაცების მიერ შესრულებული მთლიანი სამუშაო ღირებულება, რომ გავყოთ დასაქმებული კაცების რაოდენობაზე. სტატისტიკა იმაზეც მიანიშნებს, რომ ქალები დღეს უფრო დაბალ ანაზღაურებად პოზიციაზე მუშაობენ, ვიდრე მაგალითად მამაკაცები. კი ბატონო,
კარგი, კვირის დასაწყისში TBC-ის ანალიტიკოსებმა სექტემბრის მაკროეკონომიკური მიმოხილვაც გამოაქვეყნეს. მიმოხილვაში დოლარი მსოფლიოს ძირითად ვალუტებთან მიმართებაში მცირედით გამყარდა და თავის ისტორიულ მაქსიმუმსაც მიაღწია, თუმცა დოლარის გამყარება ლარის სადღეისოდ არსებული სისუსტის მხოლოდ მცირე ნაწილის ახსნელი ფაქტორია. ლარის ეფექტური გაცვლითი კურსის ინფლაციაზე ზეწოლის გათვალისწინებით ეროვნულმა ბანკმა მონეტარული პოლიტიკა გაამკაცრა, ვკითხულობთ ამ კვლევაში და კერძოდ რეფინანსირების განაკვეთის ზრდის გარდა ასევე გაცხადდა, რომ ინფლაციის მოთოკვისთვის სხვა ნაბიჯებიც იქნება გადადგმული. TBC-ის კვლევართა შეფასებით, თუ ლარის ეფექტური კურსი არ გამყარდა, წლის ბოლომდე ინფლაცია, როგორც გითხარით, დაახლოებით 7%-ის ფარგლებში იქნება. მონეტარული პოლიტიკის გამკაცრება, საპროცენტო განაკვეთის შემდგომი აწევისა და სხვა ინსტრუმენტების გამოყენების შემთხვევაში შიდა მოთხოვნაზე და ცხადია ეკონომიკის ზრდაზე უარყოფითად იმოქმედებს. ამასთან TBC კვლევების შეფასებით, იმ შემთხვევაში თუ ამას სასურველი შედეგი ლარის ეფექტური და ასევე დოლარის მიმართ გაცვლითი კურსის გამყარება მოხდა, ჯამურად ეკონომიკის ზრდაზე უარყოფითი ეფექტი დიდი ალბათობით მნიშვნელოვანი არ უნდა იყოს და ეს გამოწვეულია იმ გარემოებით, რომ მართალია პოლიტიკის გამკაცრება შიდა მოთხოვნაზე უარყოფითად იმოქმედებს, თუმცა გამყარებას საპირისპირო ეფექტი ექნება, რაც ბიზნესის და სამომხმარებლო განწყობების რამდენადმე მაინც გაუმჯობესების შედეგი იქნება. ესეთი რამ არის აღნიშნული გიორგი, ამავე კვლევაში TBC Research-მა ისიც თქვა, რომ მიუხედავად ეკონომიკის ზრდის წინსწრები ინდიკატორების დინამიკისა, ანუ ის მონაცემები, რაც დღეს გვაქვს, არ არის თქვა დიდად სახარბიელო, წელს ეკონომიკის ზრდა მაინც იქნება 4%-ზე მაღალი. კვლევამ ტურიზმის დინამიკაც მიმოიხილა და აღნიშნულია მასში, რომ რუსეთიდან ფრენების აკრძალვამ და პირდაპირ უცხოური ინვესტიციების შესუსტებამ საგარეო სექტორის დინამიკაზე იმოქმედა ასევე ნეგატიურად. თუმცა ივლისთან შედარებით აგვისტოში მაგალითად ტურიზმის დინამიკა მნიშვნელოვნად იყო გაუმჯობესებული. ასევე პირდაპირ უცხოური ინვესტიციების შემცირება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, იმავე პერიოდში კი სავაჭრო ბალანსის გაუმჯობესებამ ეს ნაწილი ამბობენ, რომ გადაფარა. ამავე კვლევით საქართველოში პირდაპირ უცხოური ინვესტიციები დოლარში 30%-ით, ლარში კი 20%-ით შემცირდება. ანალიტიკოსები ვარაუდობენ, რომ FDI მესამე კვარტალში შემცირდება, რთული საპროგნოზო ნამდვილად არ არის, წლის ბოლოს კი შედარებით დადებითი დინამიკა შეიქმნება. ამას დავაკვირდებით. ანგარიში, რომელიც TBC მოამზადა, ვკითხულობთ, რომ მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტების გააქტიურების შემდეგ ისეთების, როგორიც არის ანაკლიის პორტი და ნამახვანჰესი და ნესკრაჰესი, FDI-ის წილი ქვეყნის მთლიან შიდა პროდუქტში 5-6%-ს გადააჭარბებს. ნეტა პოზიტიური პროგნოზები ახდენს. მაინც და შეგახსენოთ, რომ მეორე კვარტალში საქართველოში 187 მილიონი დოლარის პირდაპირ უცხოური ინვესტიცია შემოვიდა და ეს არის 54%-ით ნაკლები, ვიდრე მაგალითად 2018 წლის მეორე კვარტალში გვიფიქსირდებოდა. პირველი ორი კვარტალის ჯამში პირდაპირ უცხოური ინვესტიციები 35%-ით, ანუ 254 მილიონი დოლარით შემცირდა. 2019 წლის მეორე კვარტალში ყველაზე მსხვილი ინვესტორი ქვეყნები ნიდერლანდები, თურქეთი და შეერთებული შტატები იყვნენ. ინვესტიციები ყველაზე მეტად ჩეხეთიდან და აზერბაიჯანიდან არის შემცირებული, ხოლო ყველაზე მეტად ყაზახეთიდან გაზრდილი. კარგი, ეკონომიკის სექტორების მიხედვით, მაგრამ კვლევის ნაწილი ბოლომდე რო შევკრათ, საუბარია, რომ ყველაზე მეტი ინვესტიცია მაინც ენერგეტიკაში ხორციელდება, სადაც თურმე ჩუმად შენდება ჰესები და ჩვენ არ ვიცით. ეკონომიკის მინისტრის მოადგილეს გუშინდელი განცხადება ალბათ ამ კვირის ერთ-ერთი ჰიტური მნიშვნელობისა იყო ბიზნეს მედიის მიმართულების საინფორმაციო საშუალებებისთვის. ჩვენც დაგვანახეთ, ჩვენ უფრო გაგვიხარდება დამიჯერეთ მშენებარე ჰესები, მითქვია მე. და უფრო უკეთესად შევძლებთ მის წარმოჩენასაც. ჰესები უნდა აშენდეს და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობისთვის. მრეწველობაში ზრდა ენერგეტიკის 64 მილიონის შემდეგ 38 მილიონი და სასტუმროები 28 მილიონი, ხოლო ყველაზე ცოტა მშენებლობაში 4 მილიონი და სოფლის მეურნეობაში ინვესტიციების წმინდა გადინება დაფიქსირდა, რატომ არ მიკვირს საფინანსო სექტორში 34 მილიონი დოლარით არის საფინანსო სექტორში შემცირებული ინვესტიციები. ინვესტიციები შემცირდა ისეთ ტრადიციულ დარგებში და მიმართულებებში, როგორც არის კავშირგაბმულობა და ჯანდაცვის სექტორი.
მამუკა ხაზარაძე საკმაოდ ხმაურიან განცხადებებს პრემიერ-მინისტრმა გუშინ უპასუხა. გიორგი გახარია ყოფილ ბიზნესმენს უთვლის, რომ წარმოადგინოს დოკუმენტები და ოქმიც. გახარია იქვე მიუთითებს, რომ ანაკლიასთან დაკავშირებით პრობლემა ყოველთვის იყო ინვესტორები და ამას ასახელებს პროექტის გაჭიანურების მთავარ მიზეზად. თავის მხრივ, პოლიტიკაში საკმაოდ აქტიურად შემოსული ხაზარაძე პოლიტიკური პარტიის დასაფუძნებლად ემზადება. ის ძალიან აქტიურად ეკონტაქტება მედიას, ეკონტაქტება სხვადასხვა საკითხებზე. პალიტრა არის ძალიან მრავალფეროვანი და აქცენტირება საკმაოდ სწორად არის მათ შორის გაკეთებული. მედიასთან მათ შორის ერთ-ერთი სწორედ ანაკლიას ერთ-ერთი შესაძლო ინვესტორი კომპანია იქნა დასახელებული. კომპანია მერიდიანი Capital Limited-ის სახით, რომელთანაც საუბარი, როგორც მამუკა ხაზარაძე ამბობს, მაია ცკიტიშვილმა ეს თემით გააგრძელა, თქვენაირი ინვესტორები არ გჭირდებაო, ვიდრე ბიზნეს მედია საქართველოს ვებგვერდის შედარებით რეკონსტრუქციის რეჟიმშია. მორიგი ანალიტიკური მასალა ამასთან დაკავშირებით, თუმცა უკვე ბიზნეს მედიამაც მოამზადა, გუშინ საღამოს უკვე ბიზნეს პრესნიუსმა და პრაიმ ტაიმმაც მოამზადეს და ეს თემები სწორედ კომპანია მერიდიანს ეხება, რომელსაც ხაზარაძის თქმით ჰქონდა კონკრეტული ინტერესი ინვესტირების ანაკლიას პროექტში. პაშასე, მოდი გადავხედოთ, რას წარმოადგენს აღნიშნული კომპანია, კომპანია მერიდიანი, რომელიც დასახელებული იქნა მამუკა ხაზარაძის მიერ, როგორც ერთ-ერთი პოტენციური ინვესტორი ანაკლიას პროექტისა. ის 2002 წელს არის დაარსებული, მას Meridian Capital Limited ქვია. დიდ ბრიტანეთში საერთაშორისო საინვესტიციო კომპანია, აქ აბსოლუტურად ახალი არაფერი არ არის, რომ დიდი ბრიტანეთი ერთ-ერთი ყველაზე მიმზიდველი ალოკაცია არის ამ ტიპის კომპანიებისთვის. მისი სათავო ოფისი ჰონკონგში მდებარეობს, თუმცა ესეც დივერსიფიცირებულია ლონდონს, ჰონკონგს და სხვა ფინანსურ თუ ინდუსტრიულ ცენტრებს შორის მსოფლიოში. დივერსიფიცირებული საინვესტიციო პორტფოლიოც აქვს, რომელიც სამომხმარებლო პროდუქციას, უძრავ ქონებას, ინფრასტრუქტურას, ბუნებრივ რესურსებს და სხვა სფეროებს მოიცავს. Meridian Capital Limited-ის საინვესტიციო პორტფოლიო გადაჭიმულია შეერთებული შტატები, ჩინეთი, საკმაოდ სერიოზულად არის წარმოდგენილი რუსეთში, ევროპის და სამხრეთ-აღმოსავლეთ აზიის ტერიტორიებზე. Meridian ინვესტირებას ახდენს სხვადასხვა ინდუსტრიულ სექტორში და ფოკუსირებულია უძრავ ქონებაზეც და სამომხმარებლო პროდუქციაზეც, ასევე აეროპორტების მომსახურება და როგორც გითხარით, ბევრი სხვა მიმართულება. კომპანიის აღმასრულებელი დირექტორი დღეის მდგომარეობით არის რალფ ჰერსკა და როგორც მედია იუწყება, უცხოურ მედიაზე დაყრდნობით, Meridian Capital-ი მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი საინვესტიციო კომპანიაა, რომელიც მსხვილი საინვესტიციო პროექტების განხორციელებას გეგმავს სხვადასხვა მიმართულებით. კომპანია თავისთავად საინტერესოა და გუშინ ძალიან ბევრმა მედია საშუალებამ დაწერა ამ კომპანიასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ფაქტი, რომელზეც მამუკა ხაზარაძე საუბრობდა, შეუძლებელია მედიის ყურადღების ცენტრში არ მოხვედრილიყო და რა თქმა უნდა ინტერესის საგანი არ გამხდარიყო. ეს ნახსენები ბრიტანული საინვესტიციო ფონდი, როგორც დაიწერა, არის ყაზახური კომპანიის წარმომადგენლობით დაკომპლექტებული, რომელიც როგორც შენახსენე, მათ შორის ლოჯისტიკურ ბაზარზე რუსეთში 15 აეროპორტს ფლობს. აეროპორტის თემა ნამდვილად დადასტურებული არის. ამაზე ცოტა მოგვიანებით მამუკა ხაზარაძე მისაუბრა კიდეც გუშინ რუსთაველის გამზირზე. Meridian და რუსული საინვესტიციო კომპანია აეონიკი, რუსული კომპანია ნოვაპორტის აეროპორტების ქსელის თანაბარი მეწელეები არიან, წერს მედია. Meridian-ი თავის მხრივ ბერმუდის კუნძულებზეა დარეგისტრირებული და ცენტრალური ოფისი, როგორც უკვე აღენიშნა, ჰონკონგში მდებარეობს, თუმცა მას ფილიალები აქვს ამსტერდამსა და მოსკოვშიც. ოფიციალური წყაროები აღნიშნავენ, რომ კომპანიის დირექტორები და დამფუძნებლები არიან ასკარ ალშინბაევი და ევგენი ფელდი. 2015 წელს Panama Papers-ის გამოქვეყნებულ დოკუმენტებშიც მოხვდა ეს კომპანია და კომპანიის დამაარსებლები ყაზახეთის უმდიდრესი პირები არიან, მასში აღნიშნულები, მათ შორის ყაზახეთის ყოფილი მაღალჩინოსანი საუატ მინბაევი, თუმცა მასთან დაკავშირებით Meridian Capital-ის კავშირზე კომპანიის ოფიციალური წარმომადგენლები რაიმე დასტურს
არ გასცემენ. Meridian Capital-ს მომსახურებას იურიდიული კომპანია Applebase ბერმუდის ფილიალი უწევს. სწორედ ამ კომპანიიდან გაჟონილი არსებული ინფორმაციის საფუძველზე დაწერა საერთაშორისო მედიამ, რომ 2006 წლისათვის ამ კომპანიის მეტწილეები იყვნენ საუატ მიმბაევი, ბუნჯან სუბხანბერდინი და ასკარ ალშინბაევი, მათთან ერთად ასევე ევგენი ფელდი, აზად აბიშევი და ნინა ჟუსუპოვა, იან კონერი. ასევე ვებგვერდმა ისიც დაწერა, რომ 2017 წელს Süddeutsche Zeitungმა საერთაშორისო საგამოძიებო ჟურნალისტურ ორგანიზაციასთან თანამშრომლობის შემდეგ სწორედ Meridian Capital-ზე მოამზადა მასალა და პირველადი ოპერირების სივრცე ყაზახეთში ნავთობისა და გაზის ინდუსტრია იყო მათი მტკიცებით. კომპანიის ოფიციალურ ვებგვერდზე თავის მხრივ მითითებული არის, რომ Meridian-ის პარტნიორებს შორის არიან Goldman Sachs, Ernst & Young, JP Morgan Chase და Credit Suisse. ოფიციალური წყაროები Meridian Capital Limited-ის მფლობელებს და მართლ რგოლს შორის ყაზახეთის გავლენიან და ცნობილ ბიზნესმენებს ასახელებს, რომლებიც Forbes-ის მონაცემებით ასევე უმდიდრეს ადამიანთა ათეულში არიან. სხვათა შორის, როგორც ვახსენე, მამუკა ხაზარაძემ ამაზე ისაუბრა გუშინ რუსთაველის გამზირზე და მან თქვა, რომ მას არ უარყვია, რომ ყაზახური წარმომავლობის ადამიანები ამ კომპანიაში შეიძლება დომინანტები იყვნენ, თუმცა აღნიშნა, რომ მნიშვნელოვანია ქვეყანა მიიღოს ინვესტიციები და მის წარმომავლობას არ აქვს მნიშვნელობა. ამ თემაზე, ანუ კომპანია Meridian-ზე და ხაზარაძის განცხადებაზე მთავრობის პასუხი შემდეგია. სამინისტროში აცხადებენ, რომ გენერალური ინვესტორის პოზიციაზე კონტი ჯგუფის ჩანაცვლების კანდიდატად ანაკლიის კონსორციუმმა სწორედ Meridian Capital-ი წარმოადგინა. სამინისტროს წარმომადგენელი ადასტურებს, რომ შეხვედრა ამერიკული ფონდისა და მინისტრის მონაწილეობით ნამდვილად შედგა, თუმცა სამინისტროს საკითხთან დაკავშირებით გადაწყვეტილება მიღებული არ აქვს და მათი თქმით საბოლოო გადაწყვეტილების მისაღებად მთავრობას 28 დღე აქვს. ამ ეტაპზე შეუძლია თქვა, რომ არანაირი გადაწყვეტილება Meridian Capital-თან დაკავშირებით მიღებული არ არის და მიმდინარეობს წინადადებების განხილვა. აი ამას აცხადებენ ინფრასტრუქტურის და რეგიონალური განვითარების სამინისტროში. მოკლედ აი ესეთი სევდიანი წერილები და სიხარულია ანაკლია სპორტის თემაზე. 15 ოქტომბერი და ოქტომბრის კიდევ ბოლო პერიოდი რჩება მთავარ დედლაინად, როცა კონსორციუმის მიერ წარდგენილი ინვესტორები სრულად დასაბუთებულად და შეკრულად უნდა იყოს დადასტურებული მათ შორის მთავრობის მხრიდანაც. ვიდრე ბიზნეს სიახლეებზე გადავალთ, რომელსაც ანა სულ რამდენიმე წუთში გაგაცნობთ, ალიბაბას ხელმძღვანელობიდან სკოლაში დაბრუნებულ ჯეკმას საჩუქარზე უნდა მოგიყვეთ და გაჩვენოთ, რომელიც მან თანამშრომლებს გაუგზავნა. მოკლედ ალკოჰოლური სასმელების მიმღები QR კოდის დახმარებით და ეს არის საუბარი, რომ ჯეკმამ გაუგზავნა ყველა თავის თანამშრომელს საჩუქრად ღვინო. სამწუხაროდ ქართული არ არის, თორე ეგრევე ავარდებოდა ჩვენი მთლიანი შიდა პროდუქტის და ექსპორტით ძალიან მაგრად, მაგრამ ნუ რაც არის, ეს არის. მოკლედ გაუგზავნა ღვინის ბოთლი, რომლის თავსახური სპეციალური ყუთის დახმარებით, QR კოდის დახმარებით, რომელსაც მიიტანდით პირდაპირ და დაადებდით ბოთლს, გამოისახება თავად ჯეკმა, რომელიც უკვე ესაუბრება ამ შემთხვევაში ამ საჩუქრის მიმღებს, ანუ კომპანია ალიბაბას თანამშრომლებს და ულოცავს მათ ალიბაბას დაფუძნების იუბილეს.